ჩემი აზრით რატომ გადადგა ირაკლი ღარიბაშვილი? ძალიან მოულოდნელი სულა იყო ჩემთვის. ფიქრობ ოპოზიციაში გადადის ალბათ ალასანიას მსგავსად. სიმართლე გითხრა, მაგათ პოლიტიკაში ვერ კვევით ისე რომ როგორც მაგათ შეეხება და რატომ დატოვა? ალბათ არ აწყობდა ეგეთი ისა. დატოვები ეს შეიძლება არ დაეტოვებია, მაგრამ მე ასე მგონია რომ ეგ რაღაც უფრო იძულებით მე ასე ჩემი აზრით ეხლა. არ ვიცი მაგაზე. ასე ხარ არ ვიცი. არ ვიცი. ვიცი მე რატო გადადგა შვილო. მე არ ვიცი. ვერ გეტყვერაფს. აი მე არ მინდა რა ამ თემაზე. არ ვიცი მე პოლიტიკაში არ ვერ. უი მე არ ვიცი მე. აღარ ხონა მართვისავი და იმიტომ გადადგა. რა ვიცი მე აბა ვერ გეტყვით. შეიძლება არ ენდობოდა უკვე თუ არიყო თვითონ ყაყოფილი აზრები. შეიძლება იძულებული გახადეს და გადადგა. პარლამენტარებმა შეიძლება ეცენ ვარ არ ამხელე და მე ერთი გლეხი ხალი ვარ, რა ვიცი რატო გადადგა. ეგ დაავალა ვიღაცამ და ვიღაც ის თორე თავისით ეგ არ გადადგებოდა. ვერაფერს გეტყვით, პოლიტიკა ძალიან მოგეხსენებათ რაც არის და შეიძლება ახალ რამეს ფიქრობს. თავრობაში შეიძლება ნომერ პირველად პირველ ნომრად უნდა რომ შემოbrunდეს. ეგ უკვე თავის გადასაწყვეტი იყო რა. თავის პირადი გადასაწყვეტი იყო და აი ჩემი აზრი ის არის, ალბათ ძალიან შეაძულეს იმ კაცი და იმიტომ გადადგა შემოგევლო. მაგაზე მეტი ვერაფერს ვერ ვეტყვი. ალბათ უკმაყოფილება იყო თავრობაში და იმიტომ გადადგა. იმიტომ გადადგა ბაბუ, რომ მე მგონი მიხვდა რომ ბოლო-ბოლო არ წარმოადგენდა არაფერს. მართავდა ბიზნა ისე. ალბათ ვერ გაართვეს თავი. რას ვერ? ქვეყნის მართვას. არ ვიცი, ალბათ რაღაც პრობლემები შეიქმნა. ამ დღევანდელი ცხოვრების ყოფის პირობებიდან. ბევრი უკმაყოფილო დარჩა და იმიტომ.